დღეს 22 საათზე. ახალი დეპარტამენტის ბრიფინგები იქნება საინტერესო ორმხრივი სქროლის შემდეგ ცხელკვალზე დავაკავეთ ორი მოქალაქე, ამოღებულია 14 დედის გინება, 7 ცინიკური პოსტი, ორი მოწოდება და ასევე გამოყენებისთვის დაფასოებული 157 ჰა-ჰას ტიპის სმაილი. მიმდინარეობს გამოძიება. სკრინა ღამეა თუ დღე არის, ხო და აკონტროლეთ ლაიქი და შეარი. კარგი ბავშვი იყო, მაშინ მითხრეს ამ რეპორტაჟს რო ვაკეთებ და მერე რო გადავთვალეთ 33 წლის აღმოჩნდა მაგდა. ბავშვი. ბავშვი დიდო. სიღარიბის დონემ გერმანიაში ისტორიულ მაქსიმუმს 16%-ს მიაღწია. გუშინ შუქნიშანთან ქერათმიანი ბავშვები მოცვიდნენ ფანჯარასთან. ჰალო გებენ ზიმირ ბიტე 20 თეთრიო, ანუ 20 თეთრი მომეციო, დამეწვა გული დამეწვა. ნინო წილოსანმა გამოთქვა სურვილი, რომ გერმანიის მთავრობას უსასყიდლოდ დაეხმაროს პროდუქტის ფასების დარეგულირებაში. პროსტიტუცია წყალტუბოში. უკვე ძალიან სასაცილოა ეს ორი სიტყვა, იმიტომ რომ წყალტუბო არის აი ამხელა. ჩვენ მოვირგეთ, ვითომ მორალის მანტია. პარასკევს ვანოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ TV1-ზე. ფირდრიხ. ფირდრიხ, არა, ფრიდრიხ. უადგილო იყო მგონი ახლა თამულა ეს გამოსვლა. კარგი ვანო, გეხუმრე. აი ახლა ავალ მე დირექტორთან და დირექტორი გადაწყვეტს მეხუმრე თუ ვანო, რა მოგივიდა, გეხუმრე, ვანო. გამანებეთ არის. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. პინექსი. 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან 8 დოლარად. მიწოდება 5 დღეში.